Ქვენ როგორც ქართულ დიპლომატს, რომელიც ახლა სამწუხაროდ აქტიურ დიპლომატიურ საქმიანობას არ ეწევით საქართველოს სასარგებლოდ არა თქვენი მიზეზით. დავარქვათ ამას, რა დასაბუთებული პრეტენზიები გაქვთ საქართველოს მთავრობისა და დიპლომატიის დღევანდელი მიდგომების მიმართ უკრაინის კრიზისის ფონზე? Ну, მე ცოტა სხვანაირად გაქცემთ პასუხს და ავასრულებ იმას, რაც დავუშვათ პირველ ჩართვაში დავიწყე. რა უნდა გააკეთოს პუტინმა, ხო, რომ გამოვიდეს ვითარება და ეს პირდაპირ ეხება საქართველოს. პუტინი ან შედის და იწყებს საომარ ოპერაციას, მაგრამ ამაშიც წარმატება არ აქვს. ან მოდის უკან, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მას სჭირდება რაღაცის გაკეთება, რაც მის იმიჯს, როგორც წარმატებული და ასე ვთქვათ, ერთადერთი და განუმეორებელი რუსეთისთვის რაღაცა უნდა გააკეთოს. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით და მეც რატომღაც გონია, რომ სამხედრო ოპერაცია მაინც უფრო ამის ვარაუდე და ალბათობა შემცირებულია, მაგრამ რაღაცა სხვა უნდა გააკეთოს. ეს სხვა ჩემი აზრით და ამაზე მე მგონი დაიწყო, ხო, უკვე საუბარი რუსეთის გუმაში, ეს არის დონბასის და ლუგანსკის და უშუალოდ იგივე აღიარებას და ანექსიას, მაგრამ ეს ჩემი აზრით საკმარისი არ იქნება და აი ამ შემთხვევაში სწორედ ჩემი შეფასებით საქართველოს ძალიან საკმაოდ რთულ ვითარებაში აღმოჩნდება, ვინაიდან ერთ-ერთი ალტერნატივა, რაც პუტინს გააჩნია, ეს არის სწორედ რაღაც ნაბიჯების გადადგმა ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ. ახლა თუ ორივე არა, ჩემი აზრით იმედი აქვს ხტები, მაგრამ ის რაღაცას მაინც გააკეთებს, შეიძლება ცხინვალთან მიმართებაში. სხვათა შორის ბევრს გამორჩა ამ პერიოდში პარალელურად ორივე ოკუპირებულ რეგიონში მიმდინარეობდა საფრთხეო ცვლილების და საკმაოდ სერიოზული ხარშევადარებ უკრაინაში რაც ხდებოდა, უკრაინის საზღვართან რაც ხდებოდა, მაგრამ ჩვენი ასე ვთქვათ პარამეტრების გათვალისწინებით საკმაოდ დიდი ცვლილები ტარდებოდა და რაღაცა ღონისძიებები ტარდება. აქაზე არ არის საუბარი რომ შეიძლება აქეთ წამოვიდეს, მაგრამ იგივე ანექსიას ცხინვალის რეგიონის მითუმეტეს მოთხოვნა ცხინვალიდან წასულია არ გამოვიცხავ. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ როდესაც ახლა მე სამები დღეს საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება ბოლზაბოლოს საგარეო საქმეთა მინისტრმა მიიღო მონაწილეობა რაც უკრაინის ელჩთანთან რაღაც ღონისძიებაში, მაგრამ დღეს იყო, დღეს არის და გუშინ და გუშინ წინ იყო აუცილებლები უფრო მეტი აქტიური ნაბიჯები. არა ისო დავუშვათ ჩვენ რაღაცა ყველაფერი მოხდება, გადაივლეს და ჩვენ გამოძვრებით, ეს ისე არ მოხდება. პირიქით აი ამ სიტუაციაში და ვიმეორებ, მე დარწმუნებული ვარ, მართლა არის პუტინის დასასრული დასაწყისის, არ არის საუბარი ერთვეზე თუ რამოდენიმე დღეზე. პირიქით როგორც თორნიკე სხვა პირიქით გაუარესდება გარკვეულწილად რაღაც სიტუაცია, ის ყველაფერს გააკეთებს, რომ რაღაცა გამოგებული მაინც გამოვიდეს ამ ვითარებიდან, მაგრამ ეს იმავდროულად ვერ შეცვლის იგივე დღეის შემდეგ დასავლეთის პოზიციას. არ გულისხმობ, რომ დავუშვათ იგივე ევროკავშირის საუბრებს, როგორც ამერიკა და ბლინკენი ამ შემთხვევაში, მაგრამ ის, რომ ისინი ყოველ შემთხვევაში გასაგებენაზე ესაუბრებიან პუტინს და მთავარი პრობლემა რა იყო, ხო, აქამდე, ხა გუშინწის ფოთაშორის იყო პუტინის ლავროვის შეხვედრა და ლავროვმა პატაკი ჩააბარა, რომ არის კიდე ნიუანსი, არის კიდე საშუალება, რომ დიპლომატიამ გაიმარჯოს. რა დიპლომატიაზეა საუბარი? ყოველთვის რუსეთი ცდილობდა და ამას ახერხებდა დასავლეთთან, რომ ეს შემდგომი ნაბიჯები იწყებოდა დღევანდელი დღიდან. ანუ ვითომ ეს 7 წელიწადი, 8 წელიწადი, რაც ლუგანსკში ხდება ყირიმი რომ მიითვის ეს ვითომ არაფერ ახდებოდა, არის მშვიდობა და აი დღეის იქით ვიწყებ უკვე მოლაპარაკებას და იგივე იყო ჩვენთან მიმართებაში მოყოლებული 90-იან წლებიდან. დღეს ამაზე ნატომ და ამერიკამ უთხრეს აი წერილით, პასაპასუხო წერილით უარი, რომ არა ბატონო, ესე არ ხდება, ის რაც ხდება დღემდე ლუგანსკში, დონეცკში, ყირიმის მიერთება აფხაზეთი, სამაჩაბო, ეს დნესისპირეთი, ეს არის პრობლემატური და ეს ყველაფერი ესე არ გამოვა. ამიტომ აი ამ ვითარებიდან პუტინს ვიმეორებ, გამოსავალი ძალიან დიდი არჩევანი არ აქვს და მე ძალიან მეშინია ნამდვილად, რომ ერთ-ერთი მისი ალტერნატიული გზა, რომ თავი გამოიჩინოს და რაღაცნაირად მისი არ ვიტყოდი შერყეული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი მამუკა, ზუსტად თქვენ ლოგიკას თუ მიუყვებით, ანუ თქვენ ამბობთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ მანამდე ყველაფერი იქნება ძალიან ცუდად, ანუ იმგაგებით, რომ პუტინის დასუსტება დაიწყო. ანუ თქვენ თვით რომ ის არის პრინციპში კუთხეში მიმწყვეული და მისგან შეიძლება ბევრი ისეთი ნაბიჯი გადაიდგას, რომელიც ირაციონალური და თვითდაზიანებადიც იქნება მისთვის, მაგრამ ამ ყველაფრის გათვალისწინებით ხომ არ გამოდის, რომ საქართველოს ეგრეთ წოდებული პრაგმატული, საქართველოს მოქმედი მთავრობის პრაგმატული საგარეო პოლიტიკა რომ არ გააღიზიანოს, რაც შეიძლება ჩუმად იყოს, რაც შეიძლება ნაკლებად ხმამაღლა ისმოდეს ზოგადად ჩვენი განაცხადი, ჩვენი ხმა საერთაშორისო დონეზე, განსაკუთრებით ამ ტიპის კრიზისებთან მიმართებაში, რომ ეს მიდგომა გამართლებულია? ანუ
გაცეცხლებული დათვის ტორებს რომ ავწდეთ. Ეს ბევრი ადამიანისთვის, რომელსაც რუსეთთან სამხედრო კონფლიქტების და მთელი თაობები ვართ, ასეთი გამოცდილება აქვს და ეს ტრამვები მოყვება, შეიძლება ძალიან დამაჯერებელი არგუმენტია. არა, ნუ ეს არის გამორიცხული. პირველ რიგში ვიმეორებ ის ნამდვილად ჩემი შეფასებით რაღაცას გააკეთებს ჩვენთან მიმართებას და ჩვენი ეს მიყუზულობა, რომ თვითონ არაფერი არ ხდება და ეს ჩვენს გარეშე ჩაივლის, ეს ნამდვილად ესე არ იქნება სამწუხაროდ ვიმეორებ. ეს ესერამისად იმ უკრაინოსთვის ნამდვილად ყველაფერი კარგად იქნება, ხა საკმაოდ რა თქმა უნდა, ხა ადვილი არ არის იმაზე საუბარი, თუ სისხლი დაიღვარა, მაგრამ ამ შემთხვევაში გულისხმობ რაღაც პოლიტიკურ განვითარებაზე და შედეგებზე საშუალოვადი ამ პერსპექტივაში. უკრაინა ჩემი აზრით შეიძლება იქცეს კიდევაც რაღაც ევროპის ერთ-ერთ მხსნელად, სწორედ აი პუტინის რეჟიმისგან, ვიმეორებ საშუალოვადიან პერსპექტივაში. ჩვენ ვართ რეალურად მივიწყებულები ის, რომ ახლა გვახსენებს ბლინკენის, გვახსენებს იგივე დღესაც განცხადებები იყო და მათ შორის საქართველო ახსენეს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თუ ამ პროცესში ჩართულები არ ვართ, ჩვენ თუ არ ვითხოვთ რაღაცეებს, ხო? ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცა ძალით სასალღად შეგვიყვანს. ეს ისე არ მოხდება. ესერამისად რისკები ბევრად იზრდება, ბევრად გაზრდილია ჩვენთან მიმართებაში და ამ პოლიტიკის თუნდაც ერთი არგუმენტი იმისა, რომ ეს პოლიტიკა რაღაც შედეგს, დადებით შედეგს გამოიღებს, ეს არის არასწორი და არარგუმენტირებული და ამას არ საკუთობა არ გაჩნდა. თუ შეიძლება დავამატოთ იმას, რომ ჩვენი მხრიდან დავუშვათ ესეთი დამოკიდებულება უბრალოდ დასავლეთის მხრიდან, ხო? ახლა თქვენ ახსენეთ იგივე მოლდოვა, ხო? დღეს მოლდოვას მიუხედავად იმისა, რომ ნეიტრალური სახელმწიფო იყო. აი მოლდოვაზე მინდოდა რომ გეთქვათ ორი უდეს სიტყვა, იმიტომ რომ რო გითხრათ სიმართლე, ახლა განსაკუთრებულად ხმამაღლა ვერც მოლდოვას ხმა ვერ გავიგეთ. შეიძლება მე ვერ მივაქციე აქტიურად ყურადღება და როგორი იყო მოლდოვას პოზიციონირება ამ სიტუაციაში. არა, მოლდოვას ახლა ყოველ შემთხვევაში შეიძლება ჩვენთან არ გაშუქთა, მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც ეს ყველაზე ესკალაცია ხდებოდა ამვითარების, მოლდოვის და რუმინეთის ხელისუფლების მთავრობა ერთობლივი ღონისძიება და მთავრობის ხდომა ჩაატარეს მოლდოვაში. მოლდოვის საგარეო საქმეთა მინისტრი ყოველდღიურ კონტაქტზე იყო უყულებასთან. სხვათა შორის ახლა მე რამდენადაც ვიცი, გარკვეული დახმარებაც კი იქ აღმოჩენილი იმ დოზეთ, რა დოზითაც ახლა მოლდოვის ეკონომიკის და მითუმეტეს სამხედრო შესაძლებლობების გათვალისწინებით შესაძლებელი იყო. მაგრამ ბევრად უფრო აქტიური იყო მოლდოვა და მიუხედავად აი ყველა რატო ახსენე მოლდოვა, ხო? ნეიტრალიტეტი ჩადებული აქვს კონსტიტუციაში, მაგრამ სულ რაღაც ორი თვის წინ გაუძვირეს გაზი, ისე რომ მოლდოვის მოსახლეობა ფაქტურად აი აღმოჩნდა კრიზისის წინაშე და ვერ იხდიდა, ხო, მთავრობა. რუსეთთან აი ესეთი ჩუმი საუბარი არაფერს არ იზამს. ამიტომ ვიძახე საქართველოს გაზის გაუძვირეს და ამ ხელა პერიოდი გავიდა უკვე მაგ ჩანაწერის არსებობის პირობებშიც და ტერიტორიული მთლიანობის პრობლემის მოგვარება პერსპექტივა ჯერჯერობით დარჩანს და აგრძელებს რუსეთის თავის დესტრუქციას. გიორგი, მოლდოვას თავი რომ გავანებოთ, ეხლა ყველაფერს შვება, ხო, ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება, რომ რუსეთთან იყოს ძალიან, ასე ვთქვათ, მონურ მდგომარეობაში. ჩვენთვის რაიმე შეიცვალა, დაუშვათ რაიმე სიკეთისკენ, რაიმე ერთი ნაბიჯი მაინც რუსეთმა გადადგა. ამიტომ ვიმეორებ, გადადგა ის, რომ არ გბრუნდავს, ამაზეა ლაპარაკი, ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში სალაპარაკო თემა ნამდვილად არის ის. აი, აქ უბრუნდები იმ მომენტს, ის რაც ჩვენ ხრაპლდა მოყოლებული ის არ ვართ, ალბათ ამაზეა ლაპარაკი. არა, შეიძლება 9 აპრილიდან მოყოლებული ერთსაც ვეთქვით, თუ შეიძლება 9 აპრილიდან მოყოლებული რაც სისხლი დაუყარეთ, ხო? ჩვენი სისხლი მოქალაქეების სისხლი დაიყარა, ხო? ეს ფაქტობრივად უკრაინელებს იმის განცდა მაინც აქვთ, რომ ისინი პატივცემენ ამ ყველაფერს. ჩვენ არათუ არ ზუნავთ ჩვენს მომავალთაობაზე, ჩვენ აი იმ ხალხსაც ვივიწყებთ, იმ ადამიანებს, იმ გმირებს ვივიწყებთ, ვინც აი ამ ყველაფერ პროცესს უსეთან შეეწირა. ხა ისაც დღემდე ხდება და დღეს სტატუს კვო გვაქვს აფხაზეთში და ცხინვალში, ხო? ის ამდენი ყველას დაავიწყა საფაშორის ის დევნილები, ხო, ვინც საქართველოს ში დღეს კიდე 400,000-მდე დანელია. ეხლა ეს ხო ყველაფერი რეალობაა, ეს ხო არ არის ის, რომ აი ხვალ არ დაგბომბავს, უკვე ბომბავს, დიდი ხანია ბომბავს, დიდი ხანია ტერიტორიები დაპყრობილი აქვს და იგივე ეს სამაგალითო და მე ვიტყვი სამიმუშო იყო მთელი ჩვენი პოლიტიკის, ჩვენი პარლამენტის იგივე ეს რეზოლუცია, ხო? აი ამით იხსნება ყველაფერი და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად ეს ყველაფერი აღიქმება და ანალიზდება ჩვენი პარტნიორების მიერ. დიდი მადლობა, მამუკა ჟღენტი გვერთვებოდა და სანამ თორნიკესთან კითხვით გადავალ, მისი არგუმენტების გასამყარებლად დღევანდელ ტრაგიკულ სამწუხარო ფაქტს მოიყვან, როდესაც ჩვენი მოქალაქე ბატონი ბესტაევი გარდაიცვალა, ცხინვალის ციხიდან გადმოქცეს უმძიმეს მდგომარეობაში, გამოუშვეს მხოლოდ იმიტომ, რომ უბრალოდ ყველას ესმოდა უკვე, რომ მისი დღეები დათვლილი იყო და ფაქტობრივად რაც ის გადმოიყვანეს საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე და ოჯახს დაუბრუნეს, აი მას შემდეგ ის გონზეც არ მოსულა და დღეს სამწუხაროდ გარდაიცვალა. კიდევ ერთხელ მინდა მის ოჯახს და ახლობლებს სამძიმარი უთხრა ჩვენი ტელეკომპანიის სახელით.